სიახლე 7 თებერვლიდან პაატა გულიაშვილის კომედიის თეატრის გახსნა. ბილეთები შეგიძლიათ შეიძინოთ ონლაინ, თიქიტჯიზე. პაატა გულიაშვილის კომედიის თეატრი. მარტო შენ კი არა მიხოძია. მთელი სოფლის შტოფები და ბოცებია დაცლილი, ხო? მაიცა ბიჭო, რაც მე გამიკეთე, ეს მთელ სოფელსაც იგივე უქნეს. ო, მაშ ანომალიასთანა გვაქვს საქმე. ეგე არ გეუნებოდი, მეგრელი იქნება მეთქი. სად არის მიხო? კაცო, აი მოინდა ხა წელიწადი. არ დავჯდეთ, იმიტომ კი გარდავლიოთ. ე შოთა, შენ არ იცი. რა იცი? რა და ეგ სოფელში ვიღაცა გათახსირებულმა მთელი ქვევრის ღვინოები მაიპარა და დააქცია. რით უნდა ვიქეიფოთ, აბა, არც ჩვენა გვაქვს და არც ჩვენ გარშემო არავის. რას ამბობ კაცო, ხიზინბაშების შემოსევა იყო თუ რა იყო რა უბედურებაა? უარესი შოთა. ერთი ამ ახალ წლებმა ჩაიაროს. მე თვითონ უნდა ვიპოვო, ვინც მთელ სოფელში ღვინოები დააქცია და როგორც წელიწად მოვლილი ღორი, იგრე უნდა ჩამოვატყაო. მაგ საკითხში მე შენს გვერდითა არ იცოდი ემილი გამიგე? ახალ წელს მოკვდეს ზმარმენიდში პირდაპირ 1 იანვარს თუ დაგთობოთ უღვინოდ ბიჭო. თქვენ გადაცვალდეთ მე რა ვაგეგადრება ძამია. რაც ამბობ ბიჭო? გურჯაანის ღვინოზე უარი მათქი მე ეს უნდა მალე ინოთ კაცო. თქვენი სახელი ბატონო შოთა ბატონო. ბატონო შოთარიონ. ეს არის სუფთა ქობულეთური ლურჯა. ალო თემურ. მიხო არ? ხო, ცუდად არის ოციანი შოთა. და ჩვენც რავი რაღაცა ქობულეთი ლურჯა დავლიეთ რა. ი. მაგინა დედის იო. ეს ამოვხსნა და ჩერი გავაკეთო სანამ სულ დამპალა. გამამივიდა აქ, აჰა, პურმარილიანი კაცი. გეგონება ძალიან გაეხარდა ეხლა მზიას გამოჩენა. გაეშალა მოგელას ის სუფრა რა, საშუალება არა აქვს თუ რა? მაიხედე ბიჭო აქეთა რო გელაპარაკები? კოლა! ო, ნანულ, ვაიმე. ვითომ არც გესმის რა? სიზმარ ვნახულობდი ქალო, ვითომა მზია ჩამოვიდა ნიუ-იორკიდანა. ხო და იმით ანაკაბა ჩამოგიტანა, ცალკე მე ცალკე მოგელა. ვეიმე! აი ხალა მზია სულ იმის ჩიტია ჩემთვის კაბები ჩამაიტანოს, როგორ არა რა? მე, რათ არა, ძალიანაც გულისხმიერი ქალბატონია. ბიჭო. ო. აი ეს ბოლო ორი წვეთი ღვინო, ემიკოს და იმ მოგელასა რო ვახეთქე. აი ეხლა სტუმარი რომ ამივიდეს, რა დავალევინო, ჰა? ეგენი რა სტუმრები არ არიან? ბიჭო, მე ჩემებსა ვგულისხმობ. ვისა ქალო, ვარდუას უნდა დაალევინო ჩვენი ღვინო, ჰა? ვარდუასა თუ არა, კაცო, სხვა ნათესავი და მოკეთე არა მყავს. აბა დაფიქრდი ვინ აქ? ნათესავი ხო, მაგრამ მოკეთე. ო. მე მაიცა კაცო, ი ბოლო ორი წვეთი უნდა დაგეტოვნა. კაი ნანულ რა გეხვეწები, აი მაგი გულით როგორ მეჩხუმები ამით თანაპურკივით კაცა, ჰა? შენ ადგილზე ეხლა ავდგებოდი და კაი ყიყნი შეგვუწავდი ჩემ ხმარს. ი დაში გახედე აბა კალენდარსა. დღეიდანა დიეტა განახლდა, გაიგე? და შენი ხმა არ გავიგო აღდგომამდე. რა აღდგომამდე ქალო? რა აღდგომამდე შამაფხიდე ძველი ვარ დარჩენილი ცარიელი. ნუ გეშინია, ძალიანა თუ აგეკრო ფერდები ხერხემალზე გააჭმებ რაღაცა გემრიელსა და შაგამსებ. მანამდე კიდე ეგე უმარილო წიწიბურა გაგიკეთე და ეგ ახეთქე. რას ამბობ ქალო, ჯერა მარილიანი რა არის წიწიბურა და მერე უმარილო კიდე. ე ვაიმე. მე ესა კიდე მე მგონი საჩირედაც აღარ ივარგებს რა. არ გადადის რა აღელში. რათ არ გადადის? რა? მიხო რო არ გაგინებს იმიტომაა, ჰა? თქვა რა ამანაც. ამა რა იყო გოგო გუშინ? ძლივს გადმაიყვანეს ის ბალღი ეთომა და გოგიტამა და მერე ისე უკან გააქციეს. ვერც კი მოვეფერე. აი ციოს რო გაუხმეს თავი შვილო. ერთი ქმარი ყავს და მაგისთვის ვერ მოუვლია მაგათ გარეშე. აბა? ვიმე? ქალო ნორმალური არის ეგ ბაკურა რამ დაალევინა სალიერკა? ვიმე ნორმალური არა კიდევა ისა. ნიეტა ხო კარგად არის ის უბედური ისა. მე კარგად იქნება შვილო. ბაკურა ხო კაცი არ არის, ეგ არის ტრაქტორი. მაგას აი სალიარკა ღვიძლზე იგრე ედება როგორც მალამო. შენ ეგ თქვი, როდის უნდა გამოწერონ ეს შენი ბედოვლათი ქმარი, ჰა? თუ გაუტკმა იქ ექიმებში დროს ტარება, ჰა? წესით დღესაც უნდა გამაეწერათ, მაგრამ ენდოკრინოლოგი ემზარაო, ღორს აკლავსო და ხელს არ გვიწერს გამოწერაზეო. აქ უნდა მყავდეთო, ხვალაცაო, აქ უნდა ვიქეიფოთო და კარგად უნდა დაგაკვირდეთო. არა, ყველგან როგორ პოულობს თავისნაირ ცეტებსა ეს კაცი, ა? ხო, შოთასი არ იყოს. არა, აი ეხლა შოთა რა შუაშია აქ? ოიმე, გამიყინე ხალხო, ცოტა ხანი ვიქნები აქ არა, ძალიან ცივია გარეთა. მე იყავი კაცო, ნანულამ გამოგაგდო? არა კაცო, რა გამამაგდო, მე თვითონ გამევეპარე ისაო, რა ქვია, წიწიბურა უნდა გაჭამო უყველაფრო და უმარილო, ხო და ავდექი და გამოვიქეცი არა და წუხელი ისა როგორი სიზმარი ვნახე, ყიყლიყოები მიწვამდა ვითომ ისა რა ქვია, მაგრამ ათას სისულელეებს ნუ აიგონებ ეხლა. მართლა გეუბნები ხალხო, მართლა ვნახე ისა რა ქვია სიზმარში, ტყუილ ხო არ გეტყვი ეხლა. პირველი პარტია მოტანილი ქონდა ყიყლიყოებისა უცბად და ჩამოხტნენ იქიდან პანჯრიდან ნინძები, ოთხნი, არა ხუთნი, ხო. ხო და დაასტაცეს ხელი ამ ჩემ ყიყლიყოებსა. ერთს არ შეხვდა და დახოცეს ერთმანეთი. მაინც მე ჩამხვდა ბოლო ხუთივე მე შევჭამე, ხო. ხო? კიდე კარგი. ესა წყალი ესა რა დღეში ყავს ნანულას, აი რები ესიზმრება აბა უყურეთ. მართალი ხარ ეთერადეი, მარო მალე იქნება ყიყლიყოები. ხო, მალე იქნება. ნინძების მოსვლამდე მოგის. ო, ჯიგარი ხარ, აბა. რა გითხარი შენ, ა? ო, გებილი შენ ხარ? რა იყო ბიჭო, ხორცი არ მოიტანე დღეს, არ ვაჭრობ? რაღა დროს ხორცია ბიჭო, ვიღას აქვს ხორცი ფული? თანა იმოდონა ოლივიე და ფხალეულობაა მორჩენილი საახალწლოთა, შეჭმა არ უნდა. ბიჭო, რას გამარბოდი მერე აქ? ვერ დარჩი სახლში? შენც მაგარი ხარ რა. შენ რა გონია კომბოსტოს ფხალისა და ოლივიეს გარდა რამე მქონდა? ეგენი მინდა ეხლა ეს პახმელიაზე კაცო. ბებილი. აბა რა გინდა მითხარი ა? რა მინდა და? ხო. კაი თევზი. ხო. კაი ლუდი. თედა რა კაია? ჰა, რა სიტყვი? მაგარია კი. ღვინო თუ არ არის დარჩენილი, ლუდი ხო არის დარჩენილი კაცო იმასთან, აი ჟბოტიზაურისთან. ხო და არ იცი აბა. მაშ კაცო, მაგას ლუდიც აქვს, კაი თევზიც. ხო, გავიქცე, მოვიტანო. ებილი, მიდი ეხლა ახალგაზრდა ბიჭი ხარ შენ, ნადა გეზარება და გაიქეცი რა და აგე რა ჩემი წილი აგე რა. არ მინდა ბიჭო, მაქვს ფული. რას ქვია ბიჭო, შენ გონია მე არა მაქვს ფული? გავამართი რო გეუნები. კაი, ჰა. დიდო ამ კახელებისგან კაცო ვერ ვისწავლი და ვერ ვისწავლი ეგ მიგე. ერთს რომ იტყვი მეორედ კი არ გათქვევინებენ. უცბად დამთავრდა და გამომართვა ფული. მოხერმა ამან. მე რამდენჯერ უნდა გითხრა მეთქი კაცო, აი ეგრე ნუ მელაპარაკები სხვების თანდასწრებითა, ე. აი ეგრე როგორ? როგორა და რა ქვია იმას, აგდებითა, ო. ნეტა სხვანაირად როდის გელაპარაკებოდი? ეთუნა, მაშინ იყო სხვა დრო, ეხა კიდე ცოლ-ქმარი ვართ კაცო. ოჯახია, მისვლა-მოსვლა, ერთი მეორე. სირცხვილია ვა, თან კიდე კოლა და ნანულა ხო არა ვარ. მე ნანულა არა ვარ და შენ თუ კოლა გონია შენი თავი შენი პრობლემაა. მე გითხარი და აჰა, იცოდე. და ეს აჰა რაღა იყო? ი. გამარჯობათ! ვა. აბა როგორ ხართ ხალხო? რა ხარ შენა? საით ემიკო? კაი ამბავში. წამო რას აკეთებ? სად უნდა წამოვიდეს? ხო, იყავი გოგიტ მაშინ, ეგე ცოლი არ გიშვებს და გული რაღაცზე დაგწყვიტო. მოდი აქა კაცო, რას ქვია არ მიშვებს? ჯერ რას თქვი აბა სად მიხვალ? სად მივალ და მე და მოგელა პახმელიაზე ვართ. ეგე ჟმოტზაურას მაღაზიაში ლუდსა და თევზს ავიღებ. ჩაუსხდეთ შამოში. წამოვა რა, მაგის დედაც ვატირე, ჩემი რა მიდის რა. ეთო, შენ ამიდი შენებთან და მოვალ მეცა, ო. გოგიტა, მომხედე ერთი შენ. მომხედე კი არა, კაცო, არ უნდა მაგასა ბევრი ლაპარაკი. მიდი და მოვალ მეთქი, ან კიდე საერთოდ არ მოვალ, ო, გადახვალ მერე ბაღსა მიხედავ. წამო ჯიგარო შენა, მოდი ჩემთანა. ოჩახ შენა. კაი ბალღისა ხარ შენა, ხო იცი აბა? ჰა, მაგი ოხრობაც იყოს. მიდი აბა, მიდი. მალე იქნება, მალე რა მოგივიდა? არა იყოს მაგით როგორ გავიფუჭებ გუშინ ისა რა ქვია, სულ გამოვცალე ეს ჩაის გამიცირასო ნახევარი და მარო, ცოტა მალე ქენი, თუნდაც უმე იყოს, ხო? იმიტომ რომ ვერ ხედავ დაბმული ცეტერი არის ეს უბედური ესა. ო, მომაქვს, კაცო, მაცადეთ ორი წუთი. აბა როგორა ხარ? ვა, ბაკურ, კარგად, შენ როგორა ხარ? მოდი და ჯექი აქეთ, არ გინდა? მიდი რა. რა კარგები გამოგცვლია. მარო, ჰა? რა იყო ბაკურ? რა შემოგვიარე აქ მოგენატრეთ? მოვენატრეთ, არა ისა. მაიცა, რატო უნდა მეენატრო მოყვრებსა ერთმანეთი, ჰა? ისე უცბად შემოგიარეთ რა. ეტყობა ამ ოჭამა სახლში ფხალეულობა საახალწო და ეხლა დეგვეცა ყიზილბაში ვითა აქ. აი, შენზე ჭკვიანი ქალის დედა ვატირე ეთერ, მაგარი ხარ, მაგარი! მოდი ბიჭო ნახე რა ფხალია, მაგას როგორ შევჭამ და მაგას ამას როგორ დავტოვებ? ბიჭო, იდი მეთქი გითხარი უკვე. ხო. ხო და მიდი რა. ვაი, ეგ თუ იმ მწერებით არ ვითრიო ეგ უჯიშო ეგ, აი თქვენ ანახავთ. ბაკურ, აქ ახართ? ვინ უნდა ითრიო, შვილო? გაგაბრაზა ვინმე, ჰა? შენმა შვილმა. უი, მაგი დედა კი ან მაგისი რაო, რა მინდაო? კაცი რო ცოლს შუაგზაზე მიატოვებს და დასალევად წაეთრევა. დამპალი. ეგ გაბედა გოგით ამა, ა? აი, ალი და კვალი ბაკურა. დაიცა კაცო, კაცია. ხან დალევს, ხან იმას იძამს, მა როგორ გაჩუნდი შენ ბეჭაო შენა. არა, მაიცა დასალევად წასვლა ერთია. აი შენი გაბრაზება კიდე მეორე. ჯერ მოვიდე, აი რა უნდა უქნა ნახამს ეგ. მაგი დედა რა. არა კაცო, რაღაცა გამახსენდა სხვა რამე და იმაზე ვთქვი, ხო? დამპალი ეგა. მოვიდეს ერთი აქა. მოვიდეს. არა, როგორ აბედან ჩემი რძლი გაბრაზებას, ეგ ვირის შვილი ეგა. მოვიდე აქა. ცოტა მაინც დატოვოს კაცო. ხო. მაგარა მიაქვს აი. კაი ყოფილა. გამამახედა ბიჭო თვალებიდან. კარქისა რა. აბა. ისე მალადეთ შენა გოგიტ. როგორ მაგრა დაუდექ პატარა ეთერასა. არა ბიჭო მაგაი გავა, აბა ატოვებ ეხლა რა. რა ვიცი საღამოთი არა ირთხა და. ავიტყა რა, კოლა კი არა ვარ ბიჭო. დედა. კოლაზე გამახსენდა ბიჭო. და ორი ეგ რა მიდი კოლას. მოვიდეს ეს სიამოვნება მაგას ეს. ცოდვა ესენი, მე დაურეკავ მაგასა დაიცა. ისე შენა ძალიან გახარებული ხარ და მაიგე რამე. სიყვარული ჩემო გოგიტი, აბა. ზია გამოჩნდა, ხო? გამოჩნდებოდა მოგელ, აბა მაგ რას იწამდა? ნეტა იშენა რა. დედა ამას უყურე შენ? რემოყვილებს იოლად უყურებ შენ კაროჩე, ა? ბიჭო, შენსავი ციცაკას კი არა უჭამ, დაჩხეტილიო დადიხარ მაგი ბრალია. ვახ, კაცო, არ ამპასუხობს ესა. მივწერ დაიცა. მიწერე ხო? მი უთხარი მოგელისთან ვარ თქო. მოდი. მალე მოდი თქო. გინაცვალო შენა ბებო შენ. აბა შემომამატო კიდე რამე? რავი. არის რო კიდე რამე? ხო, რა ვიცი, ვნახავ რამეს კაცო. არ გინდა არა? მაინც აი ჯერ ესენი მოვრჩე. აი ეს კვერცხიც აღარ არის რომ ყიყლიყო მაინც შემეწვა. არ მინდა, მარო ყიყლიყო არ მინდა. აი რამდენი რამეა კაცო. შენ არ გინდა კაცო სხვას უნდა ვა. გინდა და წადი და ნანულა გაგიკეტო ბიჭო. მე რა დაუჯექი ამათ აქა? შენ შენა. მე როგორ უნდა მაინდომოს კაცმა რომ კოლას დაცვა დამჭირდეს, აი ამან გააკეთა ესა.. კარგი რა, ეხლა მაგის ნერვები გაქვს. შენ ის მითხარი როგორ დავსაჯო გოგიტა. აი გეტყოდი, მაგრამ ეხლა მაგაზე და იჭერენ შვილო. აი სხვა რამეა მოსაფიქრებელი. შამოდან მირეკავდნენ, მაინც გადაურეკავ. ო ემო. კითხე ერთი გოგიტა მანდ აგდია თქო? ხო, მიშა ეთო გოგიტა მანდ აგდიაო. აქ არისო, ხო. მოიცა და ელაპარაკე ეთოსა. აი გოგიტა. ხო, აი შენ დამპალო შენა. სახლში არ დაგინა ხო მოთვეული, შენ ნახე რა უნდა გიქნა. დამაცადე, ვაიმე, ვაიმე. მაიტა მეცა, მაიტა. იო, შენ ხო არ გინდა პატრონი. რა თაბრაზებ ამ გოგო, ჰა? შენი დედის მეც ეხლა მე უთხრა. მოიცა კაცო, ბაქოზე კი არ არის შეერთებული. წავედი მე, წავედი რა. გაიცა კოლა, ნახავ იქნება და დადეს კვერცხი ბიჭო. ო კაი იყოს ხვალისთვის, დღეს არ მცარია, წავედი მე. მის უბნის წუწ კი ესა, ჰა? მიდი გოგო, მიდი. ჰა? ჩაი გააცხელე, აგე ხო ხედავ რომ გაცივდა ხო? მიდი. მე კარგი ხო, დაიცა რა, ამოვისუნთქო ცოტა. მიდი, დაუცხი. მე დამისხი. მარო, თაფლის და კარაქი არა გაქვს? მაქვს. ე უიმე, რა კაი რაღაცაა კაცო. და რა ვაიმე. რას აკეთებ ქალო, ჰა? მოიწი აქეთ აბა. რა იქ რო ჩამიხვემ ზამანებეთა, გააჩერე. მოიწი მეთქი აქ. რა გინდა? ამაისუნთქი აბა. აჰა, რა გინდა, ვერ გავიგე? ო, ყიყლიყოზე გამოწვევ. არა გაქვს ნაჭამი გადარჩი. ო. სად იყავი? იქა. სად მიდიხარ? მეორე იქა. მოდი ეს წამაღებინე რა. ნუ მაიცა ქალო, რა გინდა, რა შეფასებად გინდა ესა? რა და დილა საღამოს უნდა ატრიალო ნახევარი საათი რომ ცოტა ფორმაში ჩადგე კაცო. რას ამბობ ქალო, ამ შინ კუჭზე ვატრიალო ესა ხო გამწკიდა ვაიმე, კოლა, მოკიდე ხელი რა. ხო, წაგაღებინებ, მაგრამ მერე უნდა წავიდე ისევ ამე. იცოდე, სახლში რომ მოხვალ, ყიყლიყოს ტესტ ჩაგაბარებინე, გაიგე? მოდი კაცო, ვერ უნდა ლაპარაკობ შენა. საქმე რა. ვალი მივდივარ ალაზანზე, რა ხანია ვაპირებდი. უნდა ვნახო ალაზანი, მისი ტურფა ნაპირები. ძლივა რამე ხილაა ბიჭო თალები. მაშ ბიჭო, მაშ. თქვენ რა გითხარით მე თქვენ? მე სულ ახელილი მგონდა ბიჭო ჩემი მზიას მოლოდინში, აბა. აბა მაგას ვერ ნაცვალებენ. ხო შამაღონა ამ აცეტებულმა კაცმა. სულ მზიაზე როგორ უნდა ლაპარაკობდე ბიჭო? აბა უკეთესი რაზე მელაპარაკო მაშინ მითხარი? ანუ რაზე ლაპარაკობ თქვენ ერთი უკეთეს მითხარი და ამიხსენეთ მაშინ. რაზე და რაზე ლაპარაკობთ ხოლმე ბიჭო? რავი რაღაცეებზე. სიცვლილეებზე. 1000 სიცვლილეზე ლაპარაკობთ. ხო, ჯობია რა ქვია, სპრისკი ჯობიაო თუ კარბურატორიო. ხო, გურჯაანი? არა, გურჯაანი ჯობიაო თუ ისო რა ქვია, თელავიო, ხო. ხო და ისო ბრიუსი ჯობიაო კიდეო თუ ის მოერევაო რა ქვიაო, გორგასალიო. ისე ბიჭო, ბრუსლი მოერევა თუ გორგასალი? გორგასალი. რანაირად ბიჭო, ბრუსლისა რიჩაგოები აქ. გორგასალი მეთქი ბიჭო. აბა რას ამბობ ეხლა? გაჩერდით კაცო კიდე მაგაზე ლაპარაკობ? რა ხდება ბიჭო, ნიკოლა? რა არის ბიჭო ეს რა? რა იყო რა, შეგეცოდა? შამეცოდა კი რა არ დამიტოვეთ არაფერი. რა არ დაგიტოვეთ წი? ლუდი არ არის აგერ? რა ჩემ გემატრია, შამას კიდე საუკანა კაცო. საჭმელზე ვიძახი მე. მოსულიყავი დროთი და შაგხვდებოდა ყველაფერი. ხო. რა იყო ბიჭო? ნანულა არ გაჭმეო სახლში? არ მაჭმევს კი არა. მე თვითონ არა ვჭამ. პროტესტის ნიშნათა. თვითონ? ხო. რა პროტესტი არის ამისა და გითხარით ჩვენს თუ შეიძლება იქ პროტესტი? რა პროტესტია და ისა რა ქვია? რა არის და მოდი რა კაცო რა. მოიცა ბიჭო, სად? მიდიხარ? მოდი აქა. გიჟია ესო ხერი ესა. ეცი ახლა შენ ამას მეტი. ბიჭო, გეკითხა ამის წინა რა, ბრუსლი მოერევა თუ გორკასალი თქვა? გორკასალი მეთქი ბიჭო, რა ნახე შენა კაცო. კარგი რა მაინც. დედაკაცო ნუ გადამიყვანე წყვილა გასკდა თავი კაროჩე რა. შეგერგოს ბაკურ, შეგერგოი. მაგასა რა სალიარკა ეყოფოდა. ხო, მიირთვი ბაკურ, მიირთვი. აი ეს ფხალეული ხვალი აღარ ივარგებ და მაინც უნდა გედეგვეყარნა და. დედა, რეებს იძახი კაცო. ძალიანაც ივარგებ და. არ არსებობს ძველი და ახალი საჭმელი. მეტსაც გეტყვი ეთერი, რაც უფრო ძველია საჭმელი, მით მეტად არის შიგ რამე რუმეები გამჯდარი და უფრო გემრიელი ხდება. საჭმელი მაშინ არ ვარგა თუ ვინმემ შიგ ფეხი ჩადგა, ხო? რათა ბაკურ? თუ სუფთები აცვია ფეხზე? ეთერ რა ხარ, რა ენა გაქვს? კიდე კარგად გიძლებ და გოგია. შენაც ცოტა ჭკვიანად იყავი, თორე მე ვიცი შენი. ხო. აი მე დაიცათ ციო მირეკავს. ხო ციო. ხო, არა კაცო, არაფერი არ აჭამო. რა? დაიცა მოვდივარ. მაიცა რა მინდაო მაგ დედა. მე ფაფას უკეთებო და ღორის ქონით შეუზავო თუ კარტოფილის შენაწვამი ცხიმით. უიმე შვილო, გამამიტანე ჩემი იარაღი. წავედი რა მოკლედ. მაიცა მეც მოვდივარ. უთხარი რომ ღორის ქონზე გააკეთოს ის ფაფა, მე მივხედამ. წავედი. აბა მადლობა ქალებო, წამო მაგა კარგის. ბიჭო, ის ეს სკოლა რა უბედური სერთი გვყამს, ჰა? მაშ ბიჭო, მაშ. აბა ბიჭო, აბა ცოდო კაცია და მეტანი, ხო? ცოლი არ უნდა გააბლატაო და თავზე არ უნდა დაისვა, აი ეგ არის რა. არა, ხო, არა. ო ეთუნა, ო ჩემო ქედანო. ეთუნაო. რა გაყვირებს გოგო? მოვალ მეთქი ხო გეუნები კაცო. რაც აყვირი ხარ, არ უნდა მაგას ლაპარაკი ეხლა. უყური ამასა? ი. რა იყო გოგიტა დააყენე ოჯახში პალაჟენიე? კითხვა უნდა მაგას ამოგელ. ვერ ახედა ამ კაცი გამაიყვანეს წყობილებიდან. მოდი რა. ესეც რა უბედური სერთია, ჰა? მე მგონი ეს ვერ არის თავის ჩქუვაზე. ხო? აბა? ბიჭო, ჰა? კი მეცოდება ეს სკოლა და რა ვუყოთ, ჰა? ცოდა კაცია ბიჭო, ხო? იმიკო. იო. მაცადე მე შენ. მაგერ უყურე ხა მე რა გავაკეთო. რა უნდა გააკეთო? მაგერ გეტყვი რასაც გავაკეთებ, უყურე შენ. აა. ალო. გამარჯობა ნანული. ხო. რა, ჩემი ქმარი გარეკინებს? არა გოგო, რას ქვია მარეკინებს? მე გირეკავ. მოვიდა უკვე კოლა? არა, არ მოთრეულა. ნანული, ხო და სანამ მოსულა ხო ნანული კოლია, ერთ რაღაცას გეტყვი და თუ გაითვალისწინებ ხო, ნამეტანი კარგი იქნება, ნამეტანი კი. მაიცა კაცო, რა ხდება გამაგებინე? ხო მშვიდობაა? მშვიდობა კი გვაქვს ნანული და იცი რა მინდა გითხრა? შენ ხო იცი მე ნანული როგორი სიყვარულის დამფასებელი კაცი ვარ. ხო და რას გეტყვი იცი? კოლა შენ ნამეტანი უყვარხარ, გამიგე? ისე უყვარხარ რომ თვით ის რო არის, შტეფან ცვაიგის კალმით ნაწერ წიგნშიდაც არ მინახავს მე მაგისანა სიყვარული, აბა? ხო? ვისი კაცო? შექსპირის. აა ხო, ეგა. ხო, მერე? მერე რა მინდა იცი გითხრა? ვიცი რომ შენც გიყვარს კოლია და იმიტომ დააწყებია ის დიეტა რომ მალე რო არ წაიღოს წელი იქ ქვეყნის გამყიდველ ბაბუამისის ბაბუასთან, მაგრამ დღეს რაღაცა გავუკეთე სიურპრიზი რა. ხო და დღეს დავუშვი რა ნანული ისა რა ქვია გამონაკლისი ხო? მაისა კაცო, რა გამონაკლისი უნდა დაუშვა, რას მეუბნები? რა და ჩემო ნანული, რამე კვებითი სიურპრიზი უნდა მაგას გამიგე? ხო და ბედნიერი კაცი გეყოლება ოჯახში, აბა? ხო? ვითომა? ვითომ კი არა და ასე იქნება დამიჯერე. შენ ეს გააკეთე და ხვალ თვითონ კოლას ეწყინება დიეტის დარღვევა, ხო, აბა? პატიოსანი კაცია ეგ, დამიჯერე მე შენ. კაი, ხო. რავი, მოვიფიქრებ რა. იფიქრე შენ აბა ნანული რაც გითხარი მე? კარგად იფიქრე და ყველაფერი კარგად იქნება და მიჯერე მე შენ. კაი ნანული. კაი გოგო ხარ შენ, კი? დაგიჯერებ? მაგარი ხარ რა, მოგედ მაგარი ხარ. მაგარი ვარ, აბა რა ვარ. მიდი დაასხი რა. დაასხა მაგის დედაც ვატირე. თოლიები მიფრინავენ შორის შორს. კოლა. ო. რა იყო? არაფერი. რაღაცა უხასიათო ხარ და მითხარი კაც უარაფერი დამიმალო. რა უნდა დაგიმალო? ბიჭო, საყვარელი რო არა გყავს ეგა ვიცი და სხვა? არაფერი კაცო, ჩემი ირგვლივ დედა რო ვატირე თორე მან მეტი არაფერი. ვიფიქრე დიეტა დავარღვევ მეთქი ისე რომ რაო? მაცადე ქალო გითხრა ოღონდაც არ დამირღვევია ო. ჩავედი მაროსთან იმითანა კიკლიკოები შამიწვა რომა მოვარდა ე ბაკურა დამშეული და გადასანსლა ყველა ერთათა. მერე? მერე ისა რომ ის რაღაცა რომ მათრევინე იქა დედა ჩამწვიდა წელი. ო, მივედი შამოში და არაფერი დამხვდა, ყველაფერი ჩაჭმული იყო, ო. ბიჭო, აი თუ ხვდები იმასა რომ რამდენი ჩემ წინააღმდეგ წახვედი, იმდენჯერაც ცხვირი წაიმტურიე, ჰა? ო. მერე? მე მთხოვე, ეგება და გისრულებ, კაცო, რაც გინდა, ჰა? კაი, ნანულ, რა გეხვეწები რა, კაი რა, აი მთელი დღეა დავდივარ და სადღაციდანა სულ აი შამწვარი კიკრიკოს სული მამდის. აჰა, აი ეხლაცა, ხო, გეგონება ეხლა შეწვე სადღაცაო. დედაც. ნერვები აღარა მაქვს კაცსა რა. აი ეგრე შეიძლება კაცო ყველაფერი, აი ეგრე შეიძლება რომ აი ჩემ წინააღმდეგ მუშაობდეს ყველაფერი, ჰა. ნანო. ღორი ქონშია შამწვარი? მაშ შენ გინაცვალე. ბრძოლი ყიჟინა მე მესმა, ბრძოლი ყიჟინა მე მესმა, ბრძოლი ყიჟინა მე მესმა, შავლე შენი შავი ჩოხა. სხვა სიმღერაა შენ ჩემისა ეგა. მიხო და მარო. ზია! მოგე! მოდი ჩემთან ჩემო ზია! შენ გენაცვალე. მე უთხარი შენცა რომ შენა ხარო. მე არ დავლევ ეთუნა ეს დალემს მარტო. რამდენს ელაპარაკე ბიჭო, დასხე და აგდე ძისა. გამარჯობათ გოგოებო. როგორ ხარ, მორგო გენაცვალე. ეთე როგორ ამყავხარ გენაცვალე? კოცნება მინდობა ეკა, კალთაშიც ხო არ ჩაგიჯდე. ბიჭო, აქ რა მოგიყვანა შემადლიანო შენა ჰა?